იმისაც რომ გავცე პასუხი კითხვას რა არის განათლება, პირველ რიგში უნდა გავცე პასუხი კითხვას საერთოდ რა არის ადამიანის მისია, როგორც ასეთი, ან თუ არსებობს ასეთი მისია საერთოდ, რომ ცოცხლობს რას უნდა მიაღწიოს ამ თავისი სიცოცხლით. ხო, ყოველთვის როცა ამას ვფიქრობ, მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ სამყარო როგორც ასეთი არის იმისთვის, რომ ადამიანმა რაც შეიძლება მეტად შეიმეცნოს ის და განვითარდეს. და მთელი ცივილიზაციის ისტორია ეს არის, რომ ადამიანი უფრო და უფრო მეტს იგებს, უფრო და უფრო მეტს იგონებს თავად და ამით ანვითარებს სამყაროსაც და ვითარდება თვითონაც. შესაბამისად, მე მგონია, რომ ადამიანისთვის შეიძლება ბევრი ოცნება არსებობდეს, ბევრი მიზანი ჰქონდეს, ბევრი რაღაც მისაბაძი მაგალითი შეიძლება უნდოდეს პოპულარულობა, სიმშვიდე, სიმდიდრე, მაგრამ სინამდვილეში, ხო, აი ყველაზე სიღრმეში რო ჩავდივართ, ყველაზე დიდი სიმდიდრე არის სწორედ განათლება, იმიტომ რომ განათლების დახმარებით და განათლების საძირკვლით შემდეგ ადამიანს შეუძლია რომ მიაღწიოს ძალიან ბევრ რამეს და ნებისმიერი მიზანი დაისახოს და ნებისმიერი დაბრკოლება გადალახოს. შესაბამისად, განათლება ამდიდრებს და განათლება გაგამდიდრებს თუ კი ამ გზით წახვალ.